ჩვენ რეპეტიციებთ კედების თმას, იმიტომ რომ კედების თმა ყოველთვის ისეთი სპექტაკლია, რომ მომზადება საჭიროა დიდხანს. თუმცა ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის ხდებოდა, რომ კედების თმას ვამზადებდი ძალიან მოკლე ხანში. ამაზესი სპექტაკლი გვაქვს კედების თმა. მე მგონი საერთოდ ეს სპექტაკლი არის ყველაზე ცნობილი მთელ მსოფლიოში და არ არსებობს მე მგონი რომ გამოაცხადო კედების თმა და გაყიდული არ იყოს სპექტაკლი. ასევე ანშლაგებით მიდის ჩვენი ეს 4-ვე სპექტაკლი, რაც ძალიან მიხარია. ცეკვავენ ახალგაზრდები, მთელი დასი, მთელი დატვირთვით არის ამ სპექტაკლში დაკავებული. მაყურებელი რომ მოდის, ხედავს სილამაზე სცენაზე და ულამაზეს მუსიკას უსმენს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია, რომ დღეს გადავცე და ვასწავლ ახალგაზრდებს ის, რაც მე ვისწავლე ამდენი წლის განმავლობაში. ეხლა მე თვითონ აღარ ცეკვავ და ამიტომ როგორ გითხრათ, აი ეს მთელი დაგროვებული ჩემი ცოდნა დღეს აბსოლუტურად მთლიანად მინდა, რომ გადავცე ახალგაზრდებს და მიხარია, რომ შედეგი არის. ჩვენი პროფესია ძალიან რთული, ალბათ ერთ-ერთი რთულესი პროფესიაა და ამაზე უკვე ბევრი იყო დაწერილი და ეხლა წერენ, რომ შეიძლება აი 10 ყველაზე რთულ პროფესიაში ჩაითვალოს ჩვენი პროფესია ბალეტი. ურჩებ, ჩვენი პროფესია არის მოთმინება, ჩვენი პროფესია არის გადალახვა, ჩვენი პროფესია არის გადალახვა აი ტკივილისაც, რაღაცა აი ყველაფერს ერთად გადალახვა არის საჭირო და კიდე პროფესია უნიკალურია იმითი, რომ შენ მარტო ვერაფერს ვერ აკეთებ, უნდა გყავდეს ჯგუფი, უნდა გყავდეს ადამიანი, პედაგოგი, ვინც ყოველდღიურად გისწორებს ჩვენთან შენიშვნა არის ეს როგორც კომპლიმენტი მიღებული, იმიტომ რომ შენიშვნას რო ვიღებ იმისათვის, რომ გამოასწორო და არასოდეს არ მთავრდება ეს შენიშვნები, იმიტომ რომ სხვანაირად შენ მოკვდები, როგორც შემოქმედი და როგორც ბალერინა. ამიტომ ჩვენ ალბათ იმიტომ გვაქვს ესეთი გამძლე ხასიათი, რომ ჩვენ ბავშვობიდან ვეჩვევით, რომ შენიშვნის მიღება ჩვენთვის არის კიდევ წინწასვლა და კიდევ რაღაცის მიღწევა. აი ამას ვურჩევდი ახალგაზრდებს, მოთმინებას, სიყვარულს თქვენ პროფესიისადმი პირველ რიგში და მერე უკვე ყველაფერი ის, რაც საჭიროა, რომ მოხდეს ეტაპობრივად. ხო, გრძლად. აი ეს გრძნობა. აი მასე ხო? ამ სცენას ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის დიდი მნიშვნელობა ქონდა. მიუხედავთ იმისა, რომ მე ცეკვავ დიდი თეატრში 23 წელი და მეტროპოლიტენის ოპერაში პარალელურად 16 წელიწადი და კიდე სხვა მსოფლიო სცენებზე, როდესაც ჩამოვდიოდი, ყოველთვის ვღელავდი. ყოველთვის მინდოდა, რომ თბილისის სცენაზე რაღაცა განსაკუთრებულად კარგად მეცეკვა. რაღაცა ის სითფო მაყურებლის, რომელიც მოდიოდა ყოველთვის ამ დარბაზიდან, ეს რაღაცნაირად ხელა ძალას მაძლევდა, რომ მე აი მივდიოდი და მთელი წელიწადი მყოფნიდა ეს სიყვარული სითბო. ეს ბოლო წლები უკვე საკმაოდ ბევრი, 17 სეზონია უკვე მე ვარ ხელმძღვანელი ოპერისა და ბალეტის თეატრში, მართლა ძალიან დიდი ხანია, აი უკვე თაობები გაიზარდა. მე მიხარი ერთის მხრივ, რომ ჩვენგან წასული უკვე მსახიობები, რომლებიც მიდიან, ხო, გულდასაწყვეტია, მაგრამ ყველანი წავიდნენ თეატრებში, ისინი წაყვანის სოლისტები არიან და ეხლა უკვე მსოფლიოს სხვადასხვა სცენებზე ცეკვავენ ქართველები, უფრო ბევრნი, ვიდრე ეს იყო ადრე. ესე იგი ნიშნავს, რომ დონეც ჩვენ უკვე სხვანაირი გვაქვს. ну ეს ხო შრომის შედეგია, ეს არის ყოველას შრომის შედეგი, არა მარტო ჩემი, არამედ იმ ჩემი კოლეგების, რომლებიც ჩამოდიან და მეხმარებიან თელოსოფლიოდან და ასევე ჩვენი დასის წევრების შრომა არის ამაში უდიდესი შრომა ჩადებული. მე როგორც ხელმძღვანელს მიხარია, რომ ხაც ვიღებ კომპლიმენტებს, არა მარტო ჩვენი მაყურებლისგან, არამედ ოდესაც გასტროლებზეც დავდივართ და ერთხელ რომ მოგიწევინა კიდე როკ პატიჟებენ, ესე იგი ეს უკვე წარმატებაა. ეს არის უკანა. Thank you.